მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. და პირადად დაუჭერთო არ ხართ პარლამენტის თბილისში გადმოტანას. და რატომ არ უნდა ქუთაშეს 1-2 არგუმენტი წაგო? ხა ეგ რამდენი სალაპარაკოა იცი და ბევრჯერ ვილაპარაკია რა ამან. და შეხვედრის შინ დედაქალაქი უნდა იყოს აღმოსავლეთ საქართველოში. ეს დეცენტრალიზაცია არ არის, ორი დედაქალაქი ხუკავს ქვეყანას, უკვე საკუთარი ისტორია წავიკითხოთ. და ქუთაისელებს აქვთ ინიციატივა, ამას თუ გაეცხადით თქვენ იმ საინიციატივას. კი, გაცნობილია, ეს მათი უფლებაა, რა თქმა უნდა. ქუთაისში მე ვფიქრობ, რომ ქუთაის გაცილებით მეტი რამე ქვეყნის ვიდრე პარლამენტის შენობა. ქუთაისი უნდა გახდეს კავკასიის ინტელექტუალური დედაქალაქი. და ამას გააკეთებს ჩვენი ხელმძღვანელობა. და რატო მოწონს ხალხს მანდავაის დეპუტატების ყურება? არჯობია დეპუტატების ყურებას აკადემიკოსებს და პროფესორებს უყურონ იქნება.